Şule gătătăt cronicist Omar Didi Matloba gânduacă pentru Saubers. Analiticos Andreea Guidiantan, mă salmăbit pe tonu Andreea, Matlob gădătăcemăși monatile obișnuite. Salami, mă salmăbit, mi-o salmăbit macurubnis. Dacă tot ce anți trisem tăuari politicuri ambebit, îmi temit gavagrzele brazet Saubrobdit polo Saubrista să strul ce anți pirost Omartan, gânduacă bulii reacție bide șepa sebe bimbo cu politicuri, da aram xolot politicuri trebșe, pe intențiuri samsahuri smir gushin sagamos gavrzele bul video masalas Mihail Saakashvili simt gomare obișe sahib. Căci dacă itxo bii mazet ramdene digo es masala, magali sa zogatu ebrevi interesi sabir zone. Tu entuiz ra ce na am gadrebama. Radkma unda sazogadoebas ainteresebs Mihail Saakashvilis mdgomareoba, radkma unda es sakitxi aris magali sazogadoebrevi interesidan gamomdinare. Me ese uitqodi am sakitxs rom rodesats Mihail Saakashvilis mati tsaromadgenlebis natsionaluri mozdraobis mati partiuli televiziebis svadasva arasamtvorobo organizatsiebis mat shoris adamianebis sakartvelos pargleps garet rodesats ketdeba svadasva tipis spekulatsiuri ganzkhadebebi imasdan dakavshirebit rom titkos sakhmtsipo Mihail Saakashvilis atsamebs titkos sakhmtsipo ara adamianuri moqrobis ase vtkvat mskhverplad ganikhilovs Mihail Saakashvilis da ase shemdeg da ase shemdeg rodesats aseti spekulatsiuri me vitqodi tquili ambebi vrtseldeba ert მხრივ შეიძლება კადრების გავრცელება იყოს გარკვეულწილად თავდაცვის საშუალება რომ ასეთ მოქმედებებს არ აქვს ადგილი და მეორე მხრივ ეს არის საზოგადოებრივი ინტერესი რომელიც აღნიშნე რომ საზოგადოება უნდა იცოდეს რეალურად რა ხდება მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ და ის აბსოლუტურად უსაფუძვლო უარგუმენტო და უაპელაციო ბრალდებები რომელიც სახელმწიფოს მიმართ ისმის მე ვფიქრობ უნდა განეიტრალდეს იმიტომ რომ რეალურად არაერთხელ მათ შორის წინა გავრცელებული კადრებიდანაც გამოჩნდა რომ ეს ადამიანები და კონკრეტულად Mihail Saakashvili აბსოლუტურად ტყუილზე აგებს თავის PR კამპანიას, რომ დაუშვათ იქ იყო ხო პირველი ვერსია რომ შიმშილობდა და მერე კადრებში გამოჩნდა რომ ეს ადამიანი საკვებს მიირთმევს. მერე იყო ასე ვთქვათ ბრალდებები იმასთან დაკავშირებით რომ Mihail Saakashvilis თურმე აწამებდნენ და გადაყვანის დროს არა ადამიანური მოპყრობა იყო და ასე შემდეგ და ესეც კადრების გავრცელებით ასე ვთქვათ განეიტრალდა და საზოგადოება მნახა რომ რეალურად ამ ბრალდებებს არანაირი საფუძველი არ ჰქონდა. Და დღესაც მსგავსი სიტუაცია არის, როდესაც Mihail Saakashvilis მხრიდან ისმის აბსოლუტურად უსაფუძვლო რაღაცა მოგონილი ბრალდებები, რა თქმა უნდა, პენიტენციურმა სამსახურმა ამას უნდა უპასუხოს ფაქტობრივი დადასტურებული, ასე ვთქვათ, ფაქტობრივი მასალებით, რაც ერთ-ერთი საშუალება არის ვიდეო ჩანაწერების გავრცელება და საზოგადოებამ გუშინდელ კადრებში კარგად ნახა, რომ ამ ადამიანს არაფერი არ ჭირს ისეთი, რაც წამებასთან, არა ადამიანურ მოპყრობასთან, ან თუნდაც სხვა ბრალდებებთან არის დაკავშირებული. ეს ადამიანი არის ჩვეულებრივზე მეტად პრივილეგირებული პატიმარი. ეს ადამიანი ცხოვრობს ორ ოთახიან პალატაში. ამ ადამიანს ყავს ასობით მნახველი და ის განსხვავდება სხვა პატიმრებისგან არა თუ რაიმე არა ადამიანურ და წამების შემცველ ასე ვთქვათ მოპყრობაზე არის საუბარი, არამედ Mihail Saakashvili დღეს არის პრივილეგირებული პატიმარი და მე ამ კუთხითაც მოგვს სხვათაშორის კითხვები, რატომ არის დამნაშავე, ერთი დამნაშავე Mihail Saakashvili პრივილეგირებულ მდგომარეობაში და რითი განსხვავდება ის სხვა პატიმრებისგან, როდესაც ასეთ მოპყრობას ხედავთ, ხო, როდესაც ის უბრაზდება, ეჩხუბება და უშვათ მე პერსონალს, როდესაც Mihail Saakashvilis მხრიდან რაღაცა კაპრიზების დაკმაყოფილებაზე, ყველა კაპრიზის დაკმაყოფილებაზე მიდის სახელმწიფო და პენიტენციური სამსახური, რატომ არის ის ასეთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში და რატომ არ არის ასე ვთქვათ თანასწორობა დაცული Mihail Saakashvilisა და სხვა პატიმრებს შორის. შესაბამისად ეს არის ისეთი საკითხები, ეს არის ისეთი კითხვები, რომელიც საზოგადოებას აქვს და სხვათა შორის ძალიან ლეგიტიმური არის საზოგადოების მხრიდან ასეთი შეკითხვები და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ აი ეს აურზაური, რომელსაც Mihail Saakashvili და მისი ტელევიზიები ქმნიან და ის ლობისტები, რომელიც ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ასე ვთქვათ, ქმნიან რაღაცა პარალელურ რეალობას, უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ საზოგადოებას ქვეყნის ფარგლებს გარეთ დამკვიდრებულ აქმაზე მინდა გადავიდეთ. ის რეზოლუცია Mihail Saakashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობა მისი სასჯელისგან შესაძლო გათავისუფლების მოთხოვნა და ეს საკითხი გახდა ერთ-ერთი მთავარი თემა იმ შესწორებებისა, რომელიც საბოლოოდ აისახა ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაში. აი, თქვენი დაკვირვებით, რა განაპირობებს ამ დამოკიდებულებას ევროპარლამენტარების მხრიდან და რა შეიძლება იყოს ამ ამის მიზანი?
Nu, pirul rikshi, Twitter-ul este document, iar este imdenat ara seriozul, imdenat comicuriro, aruvici ramdenat ce izleva amaze seriozul comentare, vezi ca te bați, armoi dginet, documenti, romul sats, tavisma, inițiator, ma arts, misam, hmada, arda ucira, sabolot, hari, am documente și rațarul e ceros, nu es ho comicuriar, es comedia, ho, sasauli muhta, ho, este tirame, albat, europarlamentul. Nu, ramdenime, asaulim, hardam, ceric, avdam document. Ca să gebea, magram, este hardam, ce rebiho, ce e hovna, hetru, Mihail Saka, ce mă dai, Kirao, lobbystul compania, da, Machoris, am lobbystul compania, stau sub place uzliat, stau sub europarlament, ce scoada, scoada, manipulație, bise de gada, se odcoat, lobbystul sa cmia, robis ganhor, ce leba, ce nu nahet, sam suharod, is corupție, uli pacte, bila, ce europarlament, is viceprezident, sucau și de bada, armă, idginit, tkoen, ma ureble, sminda, mi umarto, rodesat, europarlament, is viceprezident, is doneze, aris, da, da, sturebuli corupția, da, rodesat, Parlamentul este vicepreședint, este doneze, sisclis, samartli, sakme, bivdreba, corupție, zbral debit, armă, idginet, kubiliu, se bis potige, bis rase, bis da, sva, coril peho, bis mimart, ra corupția, ze șeiz leba, condes, laparak, iramaști, abis corupția, șeiz leba, arsebobdes, rodesat, europarlamentul este vicepreședint, iar este corumpirebul, hoihaik, kubiliu, se bis dam, zgau, sitipis, europarlamentare, bis moschid, vas araperia, runda, damis, tu ești ghiad, drisit, mzisit, daikiraues, lobbysturi compania, rumlis, Tavari mizani, titkos, are sisrom, media sursa și mohtes, Mihail Saakashvilis, asta tot, jartelul, asta e dacă au și rebuli informații, bis, gaurceleba, tunca rasa cu irubelia, a ca se vei moia zreba, is lobbysturi, asta tot, procese, bi romelic, ai am ganska de web, suc au și rebuli, ho, eha, me, vera, vin, ver, damarc, mune, psima și roda, ușat, romeli, ca se europarlamentar, sa arzinaus, Mihail Saakashvilis, jartelul, baze zrunuit, ver, damarc, mune, psima, vera, vin, ima și rom, vin, mes, șeid, lebas, gerodes, europarlament, și antun, Tunat scoiecne signit, antunat scoiecne spargleb, da. Concretul de Europarlament, ce imi s-arom, Mihail Saakashvili, Aris, Gmiri, da, Bidzina Ivanishvili, turme Aris, da, sa sancții rebeli, rodesați, es ori praza, ertmanetis gastrolu, eria, ert document, am document de seriozul, am zgelobat, chiar și aizleb, ho, es Aris, sisulele, romosați, rasa cu ruelia, irvel ricci, cartul s-a zugat doiba, seriozul, dar a ricoams, da, es Aris, arasa martliani, es Aris, tendențiuri, subiecturi, rezoluția romosat rasa curvelia ara nairi pasi ara. Europarlamentare ma romosat samasat hari da ucires, mei se uit codiro absolutura dac argulia cu sacartuelu și arsebuli realubis ahkma. Și să vă misa da arpi croprom da ușat am Europarlamentis rezoluția și izleba rame ședegimokos mitumetes rodesa cesare stavidan bolumde. Politicuri documente, da, eurocaușirii, oficialuri, structurile bisprida, sa cartelul smimbar ce pase bebe, absolut uragan, scholobul de pozitiv, uriaris, maciori, șeguzile, gaucenot, warheis, șamuslor, omelicu, șuolot, pasuvis, gebeliaris, europis, gapartove baze, vinț, absolut urat, pozitiv, urida, meuit codi, u precedent, ogan, scade bebe, aketa, sa cartelul, ganuitare, basta, da, caușire, bit, maciori, democratiul, economic, urtus, hua, procese, ptan, nu-i martebaș. Aketa, warheim, da, le-am niște lovani, gan, scade bebe, gaketa, sa cartelul, se ne როგორც ტრას კავკასიური ენერგეტიკული და ელექტროენერგეტიკული ჰაბის პოტენციალზე ამ თემაზე უნდა გადავიდეთ მცირედ როგორ რჩება სწორედ ამ თემით მინდა განვაგრძობ საუბარი უფრო სტაბილური სამხრეთ კავკასია ესეთი იყო მთავარი გზავნილი დღეს საქართველოს და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრების შეხვედრის დროს რა როლი აქვს ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას და უფრო სტაბილურ სამხრეთ კავკასია ზოგადად ჩვენი რეგიონის უსაფრთხოების და ევროპასთან ურთიერთობის საკითხში იმიტომ რომ ეს თემები განსაკუთრებული მნიშვნელობით წამოსწია წინაპლანზე იმ მდგომარეობამ, რისი მომსწრენიც ვართ ჩვენს რეგიონში 2022 წლის თებერვლიდან. Nu pirul ar fi satkmele, ar fi somn, sakartvelos, განსაკუთრებული როლი და ფუნქცია აკისრია თავის გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე, მათ შორის ევროპის ენერგეტიკული უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით. Შესაბამისად, აზერბაიჯანული ბუნებრივი აირის და მათ შორის ელექტროენერგიის საქართველოს, ასე ვთქვათ, ტერიტორიის გავლით ევროპისკენ ტრანზიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს ენერგო უსაფრთხოებისთვის, საქართველოს პოლიტიკური და რეგიონული ფონის გაძლიერებისთვის და ზოგადად მნიშვნელობის გაძლიერებისთვის, მოდი ესე ვთქვათ. შესაბამისად, ის საერთაშორისო პროექტები, რომელშიც საქართველო პირდაპირ მონაწილეობს, როგორც ნავთობსადენების, ისე გაზსადენების კუთხით, რასაკვირველია, საბოლოო ჯამში კომპლექსურად ქმნის ძლიერ როლს საქართველოსი. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ ის ახალი პროექტები, რომელიც პირდაპირ იქნება, ასე ვთქვათ, გარანტი ევროპის ენერგეტიკული უსაფრთხოებისთვის, რა თქმა უნდა, არის ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური. Teorii,
და მე ვიტყოდი ისტორიული პროცესის მომსწრეს კი ვარ. Მაშინ როდესაც კეთდებოდა დაუშვათ ბაქო ჯეიჰანი, სხვა ნავთობსადენები და ასევე გასადენები, რა თქმა უნდა ეს ყველა არის ისტორიული პროექტები და მათ შორის ასეთი მნიშვნელობის პროექტი, რომელიც უშუალოდ იქნება პასუხისმგებელი ევროპის ენერგოუსაფრთხოებაზე, რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს პოზიციების გაძლიერებისკენ მიმართული ნაბიჯი და შესაბამისად ეს რასაკვირველია განამტკიცებს და გააორმაგებს იმ დაუშვათ პოზიტიურ როლს და ფუნქციას, რაც საქართველოს აკისრია. გარდა ამისა, აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრის მხრიდ მადლობა, მადლობა. დაასრულეთ წინადადება და დაგემშვიდობებით. Ara, sva ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივების გაჟღერდა დღეს აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრის მხრიდან, მათ შორის ისიც, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის სააგენტოსთანაც გაფორმდა შესაბამისი მემორანდუმი. Აზერბაიჯანი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი ეკონომიკური თანამშრომლობის თვალსაზრისით საქართველოსთვის და შესაბამისად ჯერ ილჰამ ალიევის და შემდგომ აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრის საქართველოში ვიზიტი, რა თქმა უნდა, ადასტურებს იმას, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ძირითადი და მე ვიტყოდი სტრატეგიული მოკავშირე აზერბაიჯანისთვის და ასევე საქართველოსთვის. Აზერბაიჯანი არის მეგობარი სახელმწიფო და შესაბამისად ნებისმიერი თვალსაზრისით ურთიერთობების გაღრმავება და ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერება ემსახურება საქართველოს და აზერბაიჯანს შორის სტრატეგიული პარტნიორობის განმტკიცებას და ჩვენ ერებს შორის და ქვეყნებს შორის მეგობრობის განვითარებას. Ძალიან დიდი მადლობა, ანდრია გვიდიანი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.